გურჯაანის სპორტული გაერთიანების მწვრთნელთა საბჭოს სპორტული ინვენტარი და ეკიპირება გადაეცა. უწყების ხელმძღვანელის გელა დალაქიშვილის განმარტებით ორგანიზაციის ყველა სახეობის ჯგუფისთვის ყოველწლიურად ხდება მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლება და მათი შესაბამისი ინვენტარით აღჯურვა. გურჯაანის სპორტკომპლექსის აღსაზრდელებს ახალი სპორტული ინვენტარი გადავეცით. ჩვენ ყოველწლიურად ვანახლებთ სპორტულ ინვენტარს. ყოველთვის ავღნიშნავ და ეხლაც გავიმეორებ, რომ ახალგაზრდების ჯანსაღის წესით ცხოვრების დანერგვა და ხელშეწყობა, ასევე სპორტული ინფრასტრუქტურის განახლება ჩემი და ჩემი გუნდის ერთ-ერთი პრიორიტეტია. გურჯაანში ძალიან ბევრი სპორტული სახეობა გვაქვს, რომელიც ბავშვებს შეუძლიათ თავის სურვილისამებრ აირჩიონ და ივარჯიშონ და გაყვნენ ამ სპორტულ სახეობებს. სპორტული გაერთიანება ტრადიციებს არ აღალატობს. შედეგებიდან გამომდინარე, წარმატებებიდან გამომდინარე, ვაძლიერებთ მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას სამწვრთნელო სამუშაოების უფრო ეფექტურად ჩასატარებლად. გაერთიანებამ შეუძინა სხვადასხვა სახეობის მწვრთნელთა სასტავს სხვადასხვა საჭიროებანი უფრო მეტი შედეგისთვის უფრო გასანვითარებლად და ჩვენც კმაყოფილები ვართ, მწვრთნელთა კორპუსიც კმაყოფილია და მადლობა მუნიციპალიტეტის მერიას ამ ყველაფრისთვის, ხელშეწყობისთვის და გაძლევთ პირობას, რომ ეს გაგრძელდება, უფრო გაძლიერდება და შედეგებიც არ დააყოვნებს.